თელავის რეკონსტრუქციის პროცესმა შესაძლოა ერეკლე მეორის მუზეუმის შენობის ისტორიული იერსახე შეცვალოს. მუზეუმის ყოფილი ხელმძღვანელი ქალაქის რეაბილიტაციისთვის შემუშავებულ პროექტს არ ეთანხმება და ნიკოლოზ ვაჩეიშვილს ისტორიულ ეთნოგრაფიული მუზეუმის შენობების იერსახის დამახინჯებაში ადანაშაულებს. Თელავის მუზეუმის ყოფილმა დირექტორმა ნიკოლოზ ვაჩეიშვილის წინააღმდეგ შესაძლოა სარჩელი შეიტანოს. თენგიზ ალდამაძე ერეკლე მეორის სასახლეში არსებული შენობების იერსახის შენარჩუნებას ითხოვს. ერეკლეს ქართული მან არაფერი არ იქნება. Да ге, это гамодис, ро амас იღებენ ქართულს და გვთავაზობენ იმ დაუტროვსკი პანძეს რო განჯებული ბრენდი. შენობა არის უნიკალური, მემორიალურიც არის. Это ვაჩეიშვილი სადღაც ინტერვიუში წერს რომ ავარიული, რა ავარიული, შავარიული და ასაბუთოს. თავის მხრივ თელავის ისტორიული მუზეუმის ამჟამინდელი ხელმძღვანელი გურა მურჩუხიშვილი ალდამაძის ბრალდებას უსაფუძვლოს უწოდებს და თელავის რეაბილიტაციის პროცესში თანამედროვე შტრიხების შეტანას იზიარებს. რა კი თელავისში კეთება ასეთი ლამაზი რესტავრაცია ქალაქის, ასეთი რეაბილიტაცია კეთება, რომელიც უნდა მოიზიდოს დიდი რაოდენობით უცხოელ ტურისტი. რა თქმა უნდა, იმ ადგილმონება უნდა დააკმაყოფილოს კიდევ თანამედროვე შენობებმა აი ამ ისტორიულის გვერდით. ვინაიდან აი გაკეთდა ექსპოზიცია საგამოფენო დარბაზები, ეს უნდა თანამედროვეთ იყოს გაკეთებული და მიმეორება ის ყოფილი შენობა, რაც თქვენ ზანით ახლა საერთოდ ვერ დააკმაყოფილებთ მაგას. კულტურული მემკვიდრეობის სააგენტო კრიტიკის შემთხვევაში პროექტში ცვლილებების შედანას არ გამორიცხავს. ეს პროექტი არის აბსოლუტურად თავის მიმდინარეობის მიზნით, უბრალოდ კორექტი ნახაზის მდგომარეობაში განიცდის კორექტირება სპეციალისტების მხრიდან. დაახლოებით ერთ კვირაში ცნობილი გახდება ტენდერში გამარჯვებული კომპანია, რომელიც მსოფლიო ბანკის დაფინანსებით მუზეუმის რეაბილიტაციას განახორციელებს.